I'll climb high as the mountains. I have run through the fields, only to be with you. 'Cause only to be with you. I have run, I have cried, I have scaled these city walls. To be with you, but I still haven't found what I'm looking for. But I still haven't found what I'm looking for. But I still haven't found what I'm looking for. But I still Levan Makhmintzelashvili, რომ მოსაც მადლობა სვეთქვით. ძალიან დიდი მადლობა, Levan. გავაცილეთ საიდან Levan-ი და დადგა დრო უკვე გიორგის შეფასებებით მოვისმინოთ. Კითხა ვის და გიორგის. თან ისევ თქვენობით, გიორგი გვითხარით. გეტყვით. ეხლა მომინდა რომ ფინალი იყოს ადმე სხვაგან და არა ამ სტუდიაში, იმიტომ რომ არა არა თუ ვაკეთებთ შოუს, მაშინ ბოლომდე უნდა გავაკეთო და თუ გვინდა რომ დაგვამახსოვრდეს, იმიტომ ამ დუეტმა ეხლა ძალიან მომანდომა და ალბათ თქვენც რომ ეს ყველაფერი ჩატარდეს ან რაღაც ღიაცის ქვეშ, ან ყველაფრის გათვალისწინებით, მაგრამ არა აქ, იმიტომ რომ ეს სიტუაცია პატარა სტუდიაში კლავს რა აი ამ განწყობას, იმიტომ ეს რომ წარმოგვიდგენია რომ სადმე სხვაგან ხდებოდეს, იქნებოდა 10-ჯერ აი მილიონჯერ უფრო მაგარი რაღაცა და ამიტომ ეხლა ის, მაგრამ ამაზე ხო ვინაფიქრებ და ამიტომ გიორგის მინდა უთხრა და ლევანს ძალიან დიდი მადლობა რომ აი ამ ის მიუხედავად მაინც ესეთი განწყობა შექმნეს. დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის და სურვილებისთვის, რა თქმა უნდა. ნიკოლოს, გისმენთ თქვენ? ხო, ნუ მე არ შემიძლია არ გამოვხმაურო გიორგის რეპლიკას, რა თქმა უნდა, საერთოდ მთელი პროექტის განმავლობაში ერთ-ერთი სერიოზული დაბრკოლება იყო ის, რომ
დიდი სცენა სინამდვილეში არ იყო ის დიდი სცენა რის გამოც ქვია ამ პროექტს და ჩვენ პანდემიამ იძულებული გაგვხვდა და პატარა სივრცეში ქონოდა მთელი პროექტი და ამის მიუხედავად ჩვენი კონკურსანტები და მათ შორის გიორგი ფუტკარაძე მართლაც თან გიორგი სულ ისეთ ემოციურ მუსიკას ასრულებდა და ასევე ემოციურად რომ კიდევ უფრო დიდი სივრცე ჭირდება ამისთვის და მე ვფიქრობ რომ თვითონ გიორგის აღქმისთვის აი ეს დიდი სცენა ნამდვილი დიდი სცენა იქნებოდა კიდევ უფრო შთამბეჭდავი და მართლაც ეხა ლევან მასპინძელაშვილი არის ჩემი უსაყვარლესი მომღერალი და საერთოდ ჩემ ბიოგრაფიაში ირაკლი ჩარკვიანის Silent Swim რომელსაც ლევანთან და გიორგი უკრავდა ცაგარელი ეს ტრიო ჰქონდა მაშინ დამამახსოვრდა და მეხსოვება ყოველთვის განსაკუთრებული სიყვარული ისევე როგორც აბსოლუტურად არ ველოდი რომ ლევანი და გიორგი ფუტკარაძის ხმები შეხმატყილდებოდნენ მუსიკის სასარგებლოდ და ეს მოხდა და ეს ორივეს დამსახურებაა დუეტი კი ის არის რაც ორი არტისტის ერთობლივი დამსახურების შედეგია და ამიტომ ვულოცავ და გამიხარდება თუ ვნახავ გიორგი ფუტკარაძეს ფინალურ რაუნდში დიდი მადლობა ნიკოლოს და ნატო თქვენც უნდა გთხოვოთ რომ შეაფასოთ თუ რაღა უნდა დავამატო არ ვიცი და საერთოდ გიორგიზე რაღა უნდა ვთქვა ახალი მართლა ყველაფერი რისი გაკეთება შეეძლო გიორგიმ გვაჩვენა და მაყურებელს და მაყურებელის დააჯერა იმაში რომ ის ნახევარფინალში უნდა ყოფილიყო და მართალია როდესაც ჩენი კოლეგები კონ დანარჩენი კონკურსანტები ამბობენ როდესაც ჩენ ღერი ფეხის წვერებზე იწევი და თვალებს აი სტორცნი ხოლმე ზევით 100ია სიმაღლეს მნიშვნელობა არ აქვს თავარია სიმღერის რო შენ რა სიმაღლეებს გრძნობ მერწმუნე მართლა 100ია ეს ძალიან ბუნებრივია ამიტომ იყავი ისეთი სულ მუდამ როგორიც ხარ მართლა დიდი მადლობა შეფასებისთვის მეგობრებო და დაგვიწერეთ ახლა ბუნები დავწეროთ გიორგი მათი ნატომ ცხრიანი დაუწერა გიორგის და ნიკოლოზმაც ცხრიანი დაუწერა გიორგის. მაშა 28 ქულა გამოვიდა ამჯერად გიორგის